Batumis merma mosakhleobastan shekhvedrebi ganaakhla Lasha Komakhidze adgilobrivebs dzueli Batumis administratsiul erteulshi servis tsentrshi shekhvda. Shekhvedrisas tsqlisa da kanalizatsiis aseve ezoebis ketilmoqobis problemebi gamoikveta merma tkva rom mosakhleobis motkhovnebs mimdinare tsels gaithvalisineben. Ძირითადად გამოიკვეთა წყლისა და წყალარინების სისტემასთან დაკავშირებული, ასევე ეზოების ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობასთან, სახურავებთან დაკავშირებული პრობლემა. Არის რამოდენიმე წინადადება შემოსული ავარიულ სახლებთან დაკავშირებით, ითხოვს მოსახლეობა რეაგირებას. Ასე რომ აი ეს ინფრასტრუქტურული წყლის წყალარინების კომუნიკაციების პრობლემები დგას და რა თქმა უნდა ჩვენ ვაკეთებთ ამაზე შესაბამის გადაწყვეტილებებს.